ოზურგეთის მუნიციპალიტეტში თოვლის საფარისგან გზის გაწმენდის სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. მერია და ყველა შესაბამის სამსახური 24 საათიან უწყვეტ რეჟიმში მუშაობენ. მუდმივ კომუნიკაციაზე ვართ მოსახლეობასთან. ძლიერი ყინვების გამო ეხლა მიმდინარეობს ტექნიკური მარილის დაყრა, რაც შეეხება ელექტროენერგიასთან დაკავშირებით იმ შეფერხებებზე, რომლებიც ამ მთელი დღის განმავლობაში ფიქსირდებოდა. დამატებითი ჯგუფები არის მობილიზებული და აქტიურად მიმდინარეობს, რომ ყველგან აბსოლუტურად მოხდეს ელექტროენერგიის აღდგენა.